ჩვენი ნიუჰემპტონელი პრინცესა ჩამოვიდა იმისთვის, რომ ჩადგეს ჩვენთან ერთად. ჩვენი ცისნამი ჩამოვიდა სპეციალურად, რომ დადგეს ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ყველას. მიხარია, რომ საქართველო ერთად დგას, ქართველი ხალხი და თქვენი დამსახურება ის რაც ხდება, ის გზავნილები რაც ამერიკიდან იგზავნება. აბა ასე რომ რა. საქართველოს გაუმარ! ჯას! თქვენ გინდოდა ჩემი გაცნობა? ოცნება მქონდა და დაგიწერი არაერთხელ, რომ ხო და ასლურდა, ასლურდა ასრულდა შენი ქართული ოცნება. აი რას ნიშნავს ხალხო, როცა საქართველოს სადარაჯოზე ვდგავართ. ოჩა, დადექი, დადექი. მადო! ვიდეო, ვიდეო. რა მოხდა? ეს.